დავწერთ. აა გამარჯობა ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო, Facebook მაყურებლებო. მე და ანა დღეს ვართ პირდაპირ ეთერში, დაუგეგმავი ეთერია, მაგრამ იმედია ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის. გილოცავთ ახალ წელს, გილოცავთ მომავალ შოუბას და გადავცემ სიტყვას ანას, რომ მოგესალმოთ. მეც მოგესალმებით ყველას, გილოცავთ ახალ წელს და მრავალ დაესწრეთ საუკეთესო, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. აა მინდა გითხრათ, რომ ახალ წელს ბევრი ახალი გეგმები გვაქვს და ახლებურად შემოგთავაზებთ ჩვენს ტრანსლაციებს, ბევრი საინტერესო გადაცემა, ახალი ვიდეოები გვაქვს თქვენთვის მომზადებული და აი ეხლა ამ შვენიერ დღეს შობის წინა დღეს ვიწყებთ ამ ტრადიციას, კოუჩინგის სკოლის კურს დამთავრებულებთან ინტერვიუ. მოგეხსენებათ, რომ ანა განათლებით არის ფსიქოლოგი, ასევე კოუჩინგის, ჩემს მიერ დაარსებული კოუჩინგის სკოლის პირველი ნაკადის კურს დამთავრებული და უკვე წარმატებით მუშაობს, აგერ უკვე 9 წელიწადზე მეტია და თავის გამოცდილებას გაგვიზიარებს და სხვადასხვა საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ. ა მოდიში სანამ სიტყვას გადმოგცემ, ვიტყვი რომ კითხვებზე პასუხი ამ ჩვენი ჩარტვის ფარგლებში არ გვაქვს დაგეგმილი, მაგრამ მიუხედავად ამისა შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი კითხვები და შესაბამისად მერე უკვე მომდევნო ჩარტვებში ამ თქვენს შეკითხვებს რა თემებზე გაინტერესებთ ამას გავითვალისწინებთ და ამის მიხედვით გვექნება ხოლმე განხილვები. მაშასე ან გაგვიზიარე შენი შთაბეჭდილება, აი გავიდე უკვე რამდენი ხანი. თქვენ დაამთავრეთ ივლისში, ხო? თუ სწორად მახსოვს. აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი და ხო, აი 9 წელიწადია დაახლოებით. აა რა მოხდა ამ 9 წელიწადში შენს ცხოვრებაში? რა შეიცვალა? რა ახალი დაიწყე? რა დაასრულე? და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. ანუ როცა დაამთავრე სკოლა, ხო, ამას მეკითხე. აქედან დაიწყო ყველაფერი აბსოლუტურად შეიცვალა ცხოვრება. დავიწყე ინტენსიურად მუშაობა, დავაგრძელე, ეს იყო დასაწყისი კოუჩინგის სკოლა, ძალიან ძალიან დიდი ნახტომი და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და დასრულებიდან და მანამდე სანამ დავასრულებდი ინტენსიურად მუდმივად იყო მუშაობდი, ხო? კი, ვიტყვი რომ პირველი ნაკადის სტუდენტებს ჰქონდათ აუცილებელი დავალება 10 ახალ კლიენტთან, უცხო კლიენტთან მუშაობა 5-5 სესია, რამაც ნუ კლიენტებს ხომ დიდი შეღავათი და წინსვლა მისცა, ხოლო სტუდენტებს კი განოცდილება. და აი ამას გულისხმობს ანა, რომ მე უკვე კი უფასო სესიებიდან ფასიან სესიებს დავიწყეთ, ხო? და შემდეგ უკვე გადავედი და მუშაობ ადამიანებთან პირად კონსულტაციებზე და მუშაობ აქტიურად, მოკლედ როგორც კი დავამთავრე ეს სკოლა და დღემდე და უკვე სხვა. მე ვიცი რომ უკვე დაგეგმილი გაქვს კაბინეტის გახსნა. კი, ჩვენს მაყურებლებს შევახსენებ, რომ ძირითადად მეც რა თქმა უნდა და კოუჩინგის სკოლის კურსდამთავრებულებიც ონლაინ მუშაობენ, ხო? ანუ ვიდეოზ არის მეშობი, ხდება კონსულტაციის ჩატარება, თუმცა დიდი მოთხოვნა ცოცხალ კონსულტაციებზე. ძალიან დიდი მოთხოვნაა. შეგადაწყვეტე რომ გააკეთო კაბინეტი რამე. მოთხოვნიდან გამომდინარე ყოველთვის ეგრე ხდება, რაღაცა უნდა ადამიანს და უკმაყოფილებ თავის სურვილს. ძალიან ბევრი ადამიანი არის საზღვარგარეთ და მათთვის რა თქმა უნდა ონლაინ ძალიან კარგი საღებია. ისედაც მისაღებია, ვინც საქართველოში ცხოვრობს, იმიტომ რომ კომფორტულია, სახლიდან არ გახვიდე და არ დახარჯო დრო და უშუალოდ. ხო, მე მაგალითად ძალიან მენანება ხო მე მგზავრობაში და გადაადგილებაში დროის დახარჯო და ამ მხრივ ონლაინ კონსულტაცია ძალიან კარგია. მაგრამ თუმცა არის ადამიანები, კი, არის ადამიანები, რომ მაინც უნდათ ცოცხალი ურთიერთქმედება. კი, უნდათ და მეც მაქვს ამის სურვილი გამოჩნდა და ვაპირებ. მქონდა კიდევაც აქცია, მქონდა ესეთი ერთთვიანი და ეხლა კიდევ ვაპირებ, რომ გავაქცე. ანუ ახალ წელს ახალი კაბინეტი და რაღაცა ახალი საფეხური იქნება შენს კარიერაში და პროფესიულ განვითარებაში. ძალიან კარგი. ან რა მაინტერესებს იცი? აი ყველაზე ისეთი საინტერესო თემით, ყველაზე საინტერესო კლიენტი, საინტერესო პრობლემა თუ შეიძლება რომ ასე ითქვას, აი რა დაგამახსოვრდა და რა თქმა უნდა სახელებისა და გვარების და მინიშნებების გარეშე უბრალოდ ზოგადად თემაზე ვისაუბროთ. აი ეხლა ვინც გამახსენდა, ეს იყო მამაკაცი,
რომელიც თავიდან ამ ადამიანს რომ უვუსმინე, ვიფიქრე რომ არ მეთქი ეს ისეთი შემთხვევა რომ მედიკამენტოზური დახმარებაც ჭირდება. ხო, მეთქი თუ შენთან ვიმუშავებ, ეს იქნება ერთწლიანი მუშაობა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი პრობლემაა. ძალიან დიდი, ნუ არ ვიცი, აღარ რაღა დავკონკრეტდე, თუმცა მინდა ვთქვა, შეიძლება 10 სესია და 10 სესიაში აი ამოიწურა და დამთავრდა აბსოლუტურად. ანუ შენ რომ ფიქრობდი რომ ერთი წელია სამუშაო? ერთი წელი მეკონა. აი ასეთი ტექნიკები გვაქვს ჩვენ, ვადარებ ხოლმე იცი რას. ადრე აი ეხა თანამედროვე პრაქტიკული ფსიქოლოგია და კოუჩინგი იძლევა იმის საშუალებას, რომ ძალიან მალე მოაკმო დაეხმარო ადამიანს პრობლემის მოგვარებაში. როგორც ადრე ვთქვათ, რაღაცის აშენება რომ უნდა და თან თუნდაც გვირაბის გამოთხრა და ესე ნიჩბით ნელ-ნელა სათითაოთ და როდის-როდის მოგვარდებოდა ეს საკითხი და ეხლა როგორც ტექნიკა გვაქვს, ექსკავატორი, დინამიტი, ტრაქტორი და ასე შემდეგ, ისე ჩვენ გვაქვს აი ესეთი ძლიერი და შედეგიანი და ეფექტური ტექნიკები, რომელსაც მე დიდი სიამოვნებით კოუჩინგის სკოლის ფარგლებში ვუზიარებ ჩემ სტუდენტებს და აი ასეთი შესანიშნავი შედეგები და რა უმერენ კლიენტმა. ყველაზე კარგი არის ხოლმე, როდესაც მეტყვის ადამიანს რომ აი გავიღვიძე, ანა, ხო აი აქამდე მეძინა, აი ამანაც ეს მითხრა და ნატო კი იყო რამდენიმე ადამიანი, ვინც აი მართლა გავიღვიძე რა, ანუ წარმოიდგინეთ აქამდე იყო რაღაცა ბურუსში ეძინა და ანუ სიანდურეში რა მოხდა, ხო იმას ყველაფერი კი არ მოგვარე. ხო, ანუ კი არ სათითაოდ არ იმუშავა ყველა პრობლემაზე. უბრალოდ მას რაღაცები ცნობიერებაში შეეცვალა, დაინახა, თვალები გაახილა და უკვე მას თვითონ შეუძლია უკვე დანარჩენ ყველაფერი გააკეთოს და გაუმკლავოს. სხვა შორის ბევრ ფსიქოლოგიურ, ეზოთერიკულ და ასე შემდეგ ენერგეტიკულ წიგნებში, ვიდეოებში და წყაროებში ხშირად ამბობენ, რომ ადამიანების უმრავლესობას ძინავთ არა პირდაპირ მიშველობით, ახლა ღამე რო გძინავს, არამედ აი რაღაცნაირად ავტომატურად მიყვები ცხოვრებას და შენი ცხოვრების მთავარ აზრზე და მთავარ დანიშნულებაზე არ ფიქრობ და იმაზე არ ფიქრობ, რომ შენ თვითონ ხარ შენი ცხოვრების ბატონ პატრონი, მმართველი და ასე შემდეგ და აი ესე ჯადოსნურ შემოლაწნებას ეძახით ჩვენ ამას. ჯადოსნური პაუღი და ჯადოსნური შემოლაწნება რომ გამოაფხიზო ადამიანი. და კი, ნამდვილად ძინავთ, იმიტომ რომ აი ნუ მიყვები რა, ცხოვრებას მიყვება ადამიანი და არ ფიქრობს რომ აი მოდი მეც ჩავერევი, რაღაცას გავაკეთებ ჩემთვის, ხო? აჰა. და ეს არ ხდება. მაგრამ შემდეგ ეტაპზე აუცილებელია რომ მიზნები ქონდეს ადამიანს. რაღაცა უნდა მოგვარდეს, უბრალოდ მოგვარდი და კარგად არის, ანუ ვერ იქნები უკან, შეიძლება უკან დაბრუნდე, ანუ აუცილებელია მიზანი რა, შუქურასავით რომ იყოს წინ. ხო, ნუ ჩვენი ცხოვრება ისეთნაირად არის მოწყობილი, რომ ადამიანი უნდა რაღაცისკენ მოძრაობდე რა, мотиваცია გქონდეს, მიზანი გქონდეს, რაღაცა გინდოდეს, ჭავჭავაძე საქვს ნათქვამი, კმაყოფილება მომაკვდინებელი სენიაო. ეს იმას არნიშნავს, რომ არ უნდა ვიყოთ მადლიერები იმისი, რაც გვაქვს და რასაც მივაღწიეთ, მაგრამ აი სულ წინსვლა, მოძრაობა რა თქმა უნდა. შენც მითხარ ახლა, შენ გაქვს კლასიკური განათლება ფსიქოლოგიის მიღებული. რატომ გადაწყვიტე რომ კოუჩინგის სკოლაში მოსულიყავი, რა მიგიბიცგა, რა იყო мотиваცია და ასე შემდეგ. мотиваცია ის იყო, რომ ფსიქოლოგია მინდოდა, რომ ფსიქოლოგი ყოფილიყავი და მე მუშავა, ხო, აი ჩემი პროფესიით. თუმცა უნივერსიტეტის განათლება არ შვება, ანუ არ გაძლევს ამის შესაძლებლობას. რა თეორია და პრაქტიკული ნაკლებობა. პრაქტიკული არ არის. კი, რა თქმა უნდა, და ანუ არ იცი როგორ იმუშავა ადამიანებთან, როგორი კონტაქტო მასთან. ზუსტად იცი შენ ემოციები, ტვინირის გაშედგება, როგორ ანაერთ, მაგრამ ამას ვერ აკეთებ ადამიანთან მოვა ადამიანი, გეუბნება, გამარჯობა, აი მე ეს მინდა. და შენ უყურებ და ტვინზე ფიქრობ, მას ტვინი რაღაცა აი მე რა ჩემი გამასწილებლობა აკეთო ახლა. ოკეი. და ესე იგი, კაი, მკითხეს ამ ბავშვებმა, მეც უპასუხე, როგორც ჩვევია ემოციურად და ფერად-ფერადად, ასე ვთქვათ, ხატოვნად და ბოლოს ერთი მეკითხება, რომ აი ქალბატონო ინგაო, აი კუნჩიო, აი ნერვიო, იმპულსირო ესე გადისო და ესე რო გამოდისო და იმასო რა ეწოდებაო და შვილო. ჯერეს ერთი რომ ხა კეთვით დიდი საიდუმლო. მე ხომ საქართველოს არ მაქვს განათლება მიღებული, შესაბამისად უზნაძე არ შემისწავლია, არ შემისწავლია. მე რე კი წავიკითხე, მაგრამ წავიკითხე და დამავიწყდა.
არის არიქრა. იმიტომ რომ რა თქმა უნდა საჭირო, რა თქმა უნდა თეორიული ცოდნა კარგია, მაგრამ აი ამას ხო რომ იმ იმპულსში რომ იმ ნერვში რომ ეს იმპულსი გადის, ამას აი ადამიანი რომ პრობლემით მოდის და გული რო სტკივა და სული რო სტკივა იმ იმპულს რა ქვია, აი არაფერს არ გაძლევს და ვერაფრით ვერ ეხმარება ადამიანს. ეს არის კოუჩინგი. აი სწორედ ესეთი პრაქტიკული ტექნიკები და პრაქტიკული გამოყენებითი უშუალო ცოდნა და ტექნიკებია, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ და ასეთ შესაძლებლობებს ვიღებთ. და კიდევ მეორე, საკუთარ თავზე მუშაობა, რომელიც არ არის, ხო? ხო, აბარა. აბსოლუტურად და ბოდიში რო გაწყვეტინებ უამრავი შემძლია ნამდვილად პასუხისგებელი ვიყო ჩემს სიტყვებზე, უამრავი ლექტორი თუ კიდე ფსიქოლოგი არის საკუთარ თავში მოგვარებელი რაღაცა თვითონვე პრობლემებით და იყო ესეთი შეხედულებაც ინგა სხვათა შორის რომ ფსიქოლოგები თვითონ არიან გიჟები ან იყოცლების წინ რომ მე აი ამ სიტყვებზე ვიყავი და ეს მეს მაპრიო ხო ისინი თვითონ უარესად მოგვარებლები არიან ამის ჯეს არის ჯერ ერთი ვიყრი მას კი რაც ბევრჯერ მითქვამს რომ ფსიქოლოგიაში მიდის ის ადამიანი რა თქმა უნდა ხე გიჟებზე და ასე შემდეგ ეს უკვე კლინიკა ამაზე არ გვაქვს საუბარი მაგრამ ის ვისაც აქვს თავისი შინაგანი მოგვარებელი პრობლემები, საკითხები, კითხვები, რომელსაც ვერ გასცა ადამიანმა პასუხი და შესაბამისად აი მიდი ხარ ამ მეცნიერების შესასწავლად, რომ აი ეს მოგვარდეს, ამ კითხვებს გაეცეს პასუხი და მე მაგალითად კოუჩინგის სკოლა მას მომცა, მე ციგივენაი კოუჩინგის სკოლა მოქვს დამთავრებული და ძალიან ბევრ კითხვაზე გაეცა პასუხი და რა თქმა უნდა საკუთარ თავზე მუშაობა. იმიტომ რომ როდესაც მოდის კლიენტი და რაღაცა ისეთ პრობლემას გიჟღერებს, რაც შენ გაქვს, იგივენაირი პრობლემა, ხო? შენ ეს შენი ტკივილი გიცოცხლდება და შესაბამისად იმის მაგრამ რომ იმ ადამიანს დაეხმარო, აი ამ შენი ტკივილის რაღაც დაცულებაში და ბრძოლებში ხარ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჯერ შენ განთავისუფლდე მაქსიმალურად აი ყველანაირი მოუგვარებელი საკითხებისაგან, მოიშორო აი ეს ტკივილი და შინაგანი ფორიაკი და შესაბამისად მეორე უფრო გაცილებით უფრო კარგად და შედეგიანად ეხმარები სხვა ადამიანებს. მე მინდა გითხრათ ჩამოკარგებო რომ ძალიან ხშირად ვიწერებიან ხოლმე ჩემს მენელები რომ ინგასთან გვინდა პირადი კონსულტაცია, მოგეხსენებათ მე პირად კონსულტაციებს უკვე დიდი ხანია აღარ ვატარებ დროის უქონლობის გამო, მაგრამ რა ცოდნაც მე მაქვს, იგივე ცოდნას კოუჩინგის სკოლის ფარგლებში უზიარებ ჩემს სტუდენტებს და კურსდამთავრებულებს უკვე აქვთ ეს ცოდნა და შესაბამისად აბსოლუტურად იგივენაირად ისინი გეხმარებიან, ასე რომ ვისაც გაქვთ სურვილი რომ ფსიქოლოგთან, კოუჩთან იმუშაოთ, მიიღოთ პირადი კონსულტაციები, მიმართეთ ფსიქოლოგ ანა კვანტრიშვილს, ასეთნაირად შეგიძლიათ რომ იპოვოთ Facebook-ზე ქალბატონი ანა. კიდევ რამეს ხომ არ დაამატებდი რომ შევაჯამოთ ეს ჩვენი ჩართვა და ხო, მეც სურვილები საშობაოდ, სურვილები, მე უფრო დღესაც დავწერე ესეთი პოსტი, ასე ვთქვათ, და ისე აი ამ განწყობით ვარ და ამას ვუსურებ ყველას, რომ ეცადეთ, რომ აი მიზნები დაისახოთ და აი ეს მიზნები გაგინახეთ გზას და ძალიან კარგი. ნათელი გზა მიზნებისაკენ ვუსურვოთ ჩვენს მაყურებლებს, დიდი მადლობა და დროებით. ყოველ შაბათს ამ 4 შაბათიდან დაწყებული გვექნება აი ასეთი ჩართვები, დავდებთ ვიდეოებს საინტერესო თემებზე, კოუჩინგის სკოლის კურს დამთავრებულებთან ვისაუბრებთ, გაეცნობით მათ და ასე ისევ და ისევ მოგწერეთ კითხვები, კომენტარები იმისათვის, რომ თქვენთვის საინტერესო თემებზე ვისაუბროთ. მადლობა ყურადღებისთვის, გილოცავთ დამდეგ შობას. ბრავოს დაესწართ. მადლობა.